თქვა ალბათ თქვენ რო თქვით რომ წარმოამდე ჟანგვადის შემადგენლობა სხვანაირი იყო კონცენტრაცია ჰაერში და ამის გამო ასაკობრივი შეიცვალა ეს არ არის სწორი იმიტომ რომ მუფალმა წარმოადგენ ესე იგი ცივილიზაციაში მოახდინა ასაკის შეცვლა ხო ეგრეა თათო ნოემდე ეს მოხდა ნოეს ხან მეცნიერულად მე ვერ მიუძგები მაგს აკეთებს და ხან უფალმა თქვა რომ ასაკის შეცვლა აღარ უნდა განისულო შემასულმაო ხო არა წარმოსმერე გასა იგი წარმოამდე მოხდა ასე რომ ჟაგმადია კარბშუაშია ვერ მოხდა გასა იგი ხან მეცნიერები ესე იცი ასე წელი როცა ცხოვრობდნენ მე ჟაგმადი შეიცვალაო წარმოსმერეო და იმიტომ გახდა 100 წელი არა ეგ არა ეგ მოხდა 900 და 100 წელს შორის გრადაცია მოხდა წარმოამდე